შემდეგ მისი მოსაყდრე. Რა საეჭო ნივთი ერებები აღმოჩნდა მიტროპოლიტის სისხლში. Აღმოჩნდა ძიმე მეტალების შემცველობა დაშვებულზე უფრო მეტი, როგორც თქვენს შესაძლო არის რომ ვიღაცის ინტერესში იყოს. ისაწყობდა ილია მეორის მთავარი მემკვიდრის შიო მუჯირის მოწამვლა, რომელიც უკვე ასრულებს კათოლიკოს პატრიარქის მოვალეობებს. Depolarizația cartulă. Ცოლჩართული ჭუბი, გინება და ქვათაცვენა კახეთში. Ეს ადამიანები არ გვასწრიან მოქალაქეებთან შეხვედრას, პენსიონერებთან შეხვედრას. Როგორ მიმდინარეობს ნაციონალური მოძრაობის საპენსიო რეფორმის პრეზენტაცია რეგიონებში? ხაბრიშვილის მოყვანის მიზანიც ეს იყო, რომ მას მცირე-მცირე მრავალი პროვოკაცია განეხორციელებინა, შემდგომში გამოიყენება როგორც დეპოლარიზაციის არქონის ერთ-ერთ არგუმენტად. ტორნადო ჰაერში ატყორცნილი სახურავები ახალქალაქის სოფელში. 63 წლის ვარ და ასეთი რამ არ მახსოვს. სახლებს სახურავი გადახადა. ჰაერში დაფრინავდა ყველაფერი. რაზიანი მიაყენა მბრუნავმა გრიგალმა ვაჩიანს. სიტყვები არ ყოფნის, როგორ გამოხატო ის მდგომარეობა, რაც აქ არის. ეთერშია კურიერი 900-ზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. Თქვენ უყურებთ კურიერ 9:00-ზე დღეს 6 ივლისია, გიყვები დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობისა. კათოლიკოს პატრიარქის შემდეგ მოსაყდრე, ციანიდის შემდეგ დარიშხანი. ჩვენი ინფორმაციით, სხვა მძიმე მეტალებთან ერთად მეოფე შიო მუჯირის სისხლში ძლიერი საწამლავი დარიშხანიცაა აღმოჩენილი. ერთ-ერთი ვერსიით მიტროპოლიტ ნელ-ნელა დროთა განმავლობაში წამლავდნენ. 54 წლის მღვდელ მთავარი საჭიროების შემთხვევაში უკვე 6 წელი ასრულებს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მოვალეობას. მას აქვს უფლება გახსნას ილია მეორეს ანდერძი და მოიწვიოს ეკლესიის გაფართოებული კრება. ის ასევე განიხილება პატრიარქის ერთ-ერთ მთავარ მემკვიდრედ. საპატრიარქო პატრიარქის მოსაყდრის მოწამვლის ფაქტს მტკიცებით ფორმაში ვერადასტურებს, თუმცა არ გამორიცხავს. საპატრიარქოს სპიკერი არც იმას გამორიცხავს, რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მოსაყდრის მოწამვლა და ავადმყოფობა გარკვეული პირების ინტერესებში იყოს. შიო მუჯირი ბოლო ერთი თვეა თავს ცუდად გრძნობს, განსაკუთრებით მძიმე იყო ბოლო ერთი კვირა. ჩატარებულმა სამედიცინო კვლევებმა მის სისხლში მძიმე მეტალების კვალი დაადგინა. ამის შემდეგ მოხდა მიტროპოლიტის პირადი ნივთების, ასევე ლიტურგიული საგნების შემოწმება. აღებულია წყლის და საკვების სინჯების სახთის მოსახლის მოწამვლასთან დაკავშირებით კურიერი დღეს სხვა სასულიერო პირებსაც ესაუბრა. ჩვენ დაუკავშირდით პატრიარქის პირად ექიმსაც. სად იმყოფება, როგორ არის და აღძრულია თუ არა სისხლის სამართლის საქმე პატრიარქის მოსაყრის წინააღმდეგ ჩადენილ სავარაუდო დანაშაულზე სალომე უერთაშვილი გუყვება. Გამოძიებასთან დაკავშირებით ჯერ რაიმე სახის ინფორმაცია არ ვრცელდება და თან ამის პარალელურად ცნობილია, რომ საპატრიარქოს ჯერ საგამოძიებო უწყებებისთვის არ მიუმართავს. რაც შეეხება უშუალოდ მეუფე შიოს ჯანმრთელობის მდგომარეობას, როგორც საპატრიარქოში ამბობენ, მისი ჯანმრთელობა ახლა არის სტაბილური. უშუალოდ ფაქტთან დაკავშირებით დღეს საპატრიარქოში გაკეთდა განმარტებები. საპატრიარქოს სპიკერმა ანდრია ჯაღმაიძემ არ გამორიცხა, რომ შესაძლებელია მეუფე შიო მოწამლული იყოს. Აღმოჩნდა მძიმე მეტალების შემცველობა დაშვებულზე უფრო მეტი. საპატრიარქო მეუფე შიოს ორგანიზმში აღმოჩენილი მძიმე მეტალების გამო არ გამორიცხავს, რომ პატრიარქის თანამოსაყდრე მოწამლული იყოს. კონკრეტული დეტალების გაჟღერებისგან დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე თავს იკავებს, ამბობს მხოლოდ იმას, რომ მეუფე შიო ბოლო ერთი თვის განმავლობაში თავს შეუძლოდ გრძნობდა. ჩატარებულმა კვლევებმა კი აჩვენა, რომ სისხლში არაერთი უჩვეულო ცვლილება იყო. უცნობია კონკრეტულად როდის ან რითი შეიძლება მოეწამლათ პატრიარქის თანამოსაყდრე. ანდრია ჯაღმაიძის ინფორმაციით საკვები იმ მეტალებს არ შეიცავდა, რომელიც მეუფე შიოს ორგანიზმში აღმოჩნდა. ნაწილობრივ შეიძლება საფუძველი ქონდეს იმ ინფორმაციას, რაც გავრცელდა. ჩვენ გვაქვს ფაქტი, რომ მეუფე შიოს სისხლის ანალიზში არის გარკვეული ცვლილებები. უნდა დაველოდოთ შემდგომი დაკვირვება და კვლევა, რას მოგვც. რაც ვიცით არის ის, რომ საკვები, რომელსაც იღებს, არის ჯანმრთელი. მეუფე შიოს ჯანმრთელობის მდგომარეობა ახლა სტაბილურია, ის საკუთარ საქმიანობასაც დაუბრუნდა. ილია მეორის პირადი ექიმი კურიერს უყვება, რომ პატრიარქის თანამოსაყდრე თავს კარგად გრძნობს, თუმცა ცნობილია, რომ მას კვლევები ეტაპობრივად კიდევ ჩაუტარდება. ხელმძღვანელი გავიგე სრულიად შეხვდა. ვიცი რომ კარგად ჩანდება ახლა.
Meupeșios mdgomareo baganța cu trebit gasul cu irastam zim, dar izgam oci same bașit irbops vegara havlenda. Pacti sa sul Europe irabisnat il masored mașin șeitro. Matinat ili ambops romeupeșios organism și echime mazhamet aleptan ertet dar ișhanit ahmoacines. Tumca vișeit leba moizam la patriarhistana mosa adremat visut snopia. Paraudo benrom șem tchovi sugan șesat lebelie, tavat sa sul Europe irabit gne. Eris cât și savara udat amas ver gabedavda. Antu gabedavda masum xardam ceri unda xolosa. Rogot gavige metitonatii pa darishani tozambul mara. Gamu kardeba sabulot ra factori tigo mozam. Sabulam sa meda masale gisat dauger. Dami ane fiori surcheta winmes. Isa ce zo sege se tirame da vezbita. Motivele საუბარი უჭერს ანდრია ჯაღმაიძეს, თუმცა არც იმას გამორიცხავს, რომ პატრიარქის მოსაყდრეს მოწამვლა და ავადმყოფობა გარკვეული პირების ინტერესებში შედიოდეს. საპატრიარქო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი ფიქრობს, რომ საკითხით გამოძიება უნდა დაინტერესდეს, თუმცა თავად საგამოძიებო უწყებისთვის ჯერ არ მიუმართავთ. Ჯერ ოფიციალურად არ მიგვიმართავს. Უბრალოდ ნახოთ სიტუაციიდან გამომდინარე, შეიძლება იყოს ყოფითი რაიმე ასეთი შემთხვევა. Tumca arari gamorit scoliro, iqos charevats da rogorc tkves shesadzlo aris rom vigatsis interesshi iqos shesadzlo aris rom ar daukavshirot ertmanets is kampania rats mimdinareobs zogadat eklesis tsinaamdeg da meupeshios tsinaamdeg amas tumca teoriulat eseti rame shesadzlobs Meupeshio patriarhma sakutar tanamosaqdret 2017 cels danishna sore diskani khileba Ilia Meoris ert-ert mtavar memqvidret Kidev ertim zime danashauli amjera da dasurebuli prokuraturis mier didi odenobit kriptovalutis mitvisebisa da ukanono shemosavlis legalizatsiis faktze sisxlis samartlis sakme aghzrulia tananinvestirebis fondis qopili khemzghonelis Georgi Bachiashvilis tinaghdek. Saubaria bitcoinis miningze sadats investorma 5 milioni dollari chado braldebulma ki 1.300.000 tumsa gamodziebis informatsiit 2 tselis shemdek investorma mogebis sakhit 9.2 milioni dollari miigo Bachiashvilma ki titkmis 40 milioni dollaris ghirebulebis criptovaluta. Tana investorobis fondchi ert-ert mtavari investori Bidzina Ivanishvilia. Mosamartlem dges okmis tsakitqvisas daadastura rom sakhmtsipo braldeba Bachiashvilis kartuli otsnebis damputzneblis Bitcoinis mitvisebas edaveba. Fondi 2013 cels dafutzda da misi aghmasulebeli direktoris pozitsias Georgi Bachiashvili 6 tsmelis manzelze ikavebda. Bolos ki is imave fondis mrchevolta sabchos tavzdomare iqo. Prokuraturis mier dges gavtselebul informatsiashi tseria rom Georgi Bachiashvilma didi odenobit kriptovaluta svadasva sapuleze gadaita და მრავალ მხრივი ოპერაციებით, მათ შორის თანხის განაღდებითა და ქონების შეძენით, დამალა ბიტკოინის წარმოშობის წყაროთაც მას აქტივების თავისუფლად განკარგვის შესაძლებლობა მიეცა. Საქალაქო სასამართლოს ურთავთ პირდაპირ ეთერში პროცესს თავად გიორგი ბაჩიაშვილი წესრებოდა. გააკეთა თუ არა ფონდის ხელმძღვანელმა ბრალდებებთან დაკავშირებით კომენტარი და რა სითხოვდა აღკვეთ ღონისძიებად პროკურატურა ბექა პატურაშვილი მოგვიყვება. Procuratura ambobs rom Bidzina Ivanishvili dazaralebulia da man Bachiashvilitan partnerobit izarala daakhlobit 40 milioni amerikuli dollari tavat Bachiashvili ki da misi advokati amboben rom aranaer partnerobaze ar sheileba iqos saubari ikidan gamomdinare rom Bachiashvilma iqos sesxi bankidan kartu bankidan 5 milioni shemdeg es sesxi gaistumra procenttan ertad da shesabamisad sheuzlebelia vinmestvis raime ზარალი მიეყენებინა, სწორედ ასეთი პოზიციით დატოვეს მათ სასამართლო დარბაზი, მანამდე კი იყო გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ ბაჩიაშვილს მოუწევს გირაოს გადახდა 2.500.000 ლარის ოდენობით. თავდაპირველად პროკურატურის მოთხოვნა იყო 3 მილიონის ოდენობასთან დაკავშირებით, თუმცა ეს გირაო დაკორექტირდა მოსამართლის მიერ, თუმცა მან ძალაში დატოვა კიდევ ორი მოთხოვნა. Ეს ერთი ეხება იმას, რომ პასპორტების ჩაბარება მოუწევს Georgi Bachiashvili საქართველოს და რუსეთის ორმაგი მოქალაქე გახლავთ და გარდა ამისა აეკრძალება ქვეყნის ტერიტორიის დატოვება. ეს გარვაცხადებ, რომ ვარ აბსოლუტურად უდანაშაულო. Არანაირი აქტი, რომელიც აქ იყო ნახსენები, არ ჩამიდენია. შესაბამისად, ბოლომდე დავისწრებ ჩემს სიმართლეს. Მეც გაუგნებული ვარ. Დატოვება რომ მომდა, არ ჩამოვიდოდი საერთოდ, ხო?
Realurat საქმეში წარმოდგენილი არის საბანკო სესხის ხელშეკრულება, რომლითაც უთხუარად დადასტურებულია წერილობით, რომ კომპანიას, ანუ ბაჩიაშვილის კომპანია მიიღო სესხი 5 მილიონი, ხოლო ერთი წლის შემდეგ გადაიხადა როგორც ეს 5 მილიონი სესხა დაღებული თანხა, ასევე პროცენტი ასობით 1000 ლარი. ეს არის მტკიცებულებები, თუმცა დღეს ჩვენ გვიწევს იმის მტკიცება, დაცვის მხარეს, რომ რეალურად მას პარტნიორი აყრყოლია. ფაქტების შეფასებისთვის ცხადია, კიდევ უფრო ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს ის ფაქტი, რომ 8 წლის შემდეგ რატო დაინტერესდა გამოძიება ამ ფაქტით, თან იმის გათვალისწინებით, რომ მთელი ეს პერიოდი წლები ბაჩიაშვილი მუშაობდა ისეთ კომპანიებში წამყვან თანამდებობებზე, რომლებიც პირდაპირ თუ არაპირდაპირ ყოველთვის დაკავშირებული იყვნენ დღეს დაზარალებულ პირთან. გიორგი ბაჩიაშვილი კრიპტოვალუტის მითვისებას არ ეთანხმება, ბრალს არ აღიარებს და ამბობს, რომ უდანაშაულოა, თუმცა მეორე მხარეს პროკურატურას აქვს საკმაოდ მოცულობითი საქმის მასალები. მათ შორის, როგორც პროკურორი ამბობს, არის მოწმეების ჩვენებებიც, რომლებიც ადასტურებენ არა იმას, რაც ადვოკატმა და ბრალდებულმა თქვეს, რომ მათ რეალურად სესხთან აქვს საქმე, სესხის გასტუმრებულ სესხთან აქვს საქმე, არამედ საუბარი არის პროკურორის მტკიცებით იმაზე, რომ იყო რეალურად პარტნიორობა, იყო შეთანხმება მოგების პროპორციულად განაწილებასთან დაკავშირებით ინვესტიციის შესაბამისად. ამ საქმის მასალების მიხედვით 5 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელებული არის ბიძინა ივანიშვილის მიერ, პროკურატურა ასე ამბობს ამ საქმის მასალებით, და 1,305,000 დოლარი განხორციელებული არის ბაჩიაშვილის მიერ. ამაზე საუბრობს პროკურორი, რომ დადასტურდება როგორც დოკუმენტებით ეს შეთანხმება ხმება და ზარალთან დაკავშირებით დამდგარი მოცემულობა, ასევე მოწმეების ჩვენებებით. საქმე გვაქვს მარტივმოცემულობასთან, ეს არის მითვისება კრიპტოვალუტის, რომელიც გამოშავებული იყო ამ ინვესტიციის ფარგლებში და შემდგომ ამ აქტივის ლეგალიზაციასთან. გამოძიება დაიწყო მიმდინარე წელს მარტში, როცა ჩვენ მივიღოთ ინფორმაცია, შესაბამისად მოხდა სამართლებრივი ველიანი. როცა ჩვენ მოგმართაა დაზარალების წარმომადგენელმა შესაბამისი განცხადებით, ბუნებრივია ამის ფარგლებში, ისევე როგორც ზოგადად ნებისმიერ საქმესთან დაკავშირებით და გარემოებასთან დაკავშირებით დავიწყოთ გამოძიება. როგორც აღნიშნე, ინვესტიციის განხორციელება მოხდა ორივე შემთხვევაში სესხის სახით, როგორც ბრალდებული შემთხვევაში, ასევე დაზარალებული შემთხვევაში. ეს არის დოკუმენტურად დადასტურებული. პროკურატურის ინფორმაციით, საქმე ეხება 2015 წელს დადებულ შეთანხმებას იმასთან დაკავშირებით, რომ მოხდებოდა თანაინვესტირება, მოგებას კი გაიყოფდნენ მხარეები პროპორციულად იმასთან მიმართებით, ვინ რა თანხა ჩადო ამ საქმეში. როგორც ხედავთ, წლების შემდეგ ეს საქმე უკვე სასამართლო დავის საგანი არის, ბრალის დამტკიცების შემთხვევაში, რაც დაახლოებით 40 მილიონი დოლარის მითვისებას და ამ შემდეგ უკვე სხვადასხვა მიმართულებით ამ თანხების გადანაწილებას, კვალის დაფარვას გულისხმობს, ანუ კანონო შემოსავლების ლეგალიზებას ბაჩიაშვილთან მიმართებაში. მას ემუქრება 12 წლამდე პატიმრობა. მანამდე კი იქნება ხანგრძლივი სასამართლო დავა, როგორც ჩანს 31 აგვისტოს დაინიშნა სასამართლო პროცესი, წინა სასამართლო სხდომა შედგება სწორედ ამ დღეს და ამის შემდეგ უკვე გადავა საქმე არსებითი განხილვის ეტაპზე, სადაც დაიკითხებიან მოწმეების, ჩვენ დავსვით კითხვა იქნება თუ არა გამოძახებული, მათ შორის ბიძინა ივანიშვილი, პროკურორი თქვა, რომ პროცედურების შესაბამისად დიდი ალბათობის თმას ვიხილავთ სასამართლოს ხდომასაც. მაშინ ასე ბრალდებული გიორგი ბაჩიაშვილი გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლეს სასამართლო პროცესიდან. ბექა პატურაშვილი საუბრობდა.
Naționalurii Mădrăbii s-a pensiat reformis măsmen arți ca Heleb mai survesc. Cartul de polarizație a grzel de Balevan Habeișului, partiul lui Gasul la region și dresați ghinebit, hălcartul lui Chubita de Cuebistrolii Dasrulda. Isrodnen scoasa gnepsat maciorii Botleb, s-a garajos centrii dres brzolii Sueli, o Naționalurii Mădrăbii ați hădeps romat susi se greță de bulin aset ca bida a hodres, cartul iați navaki ambops romat gilobrui măsahleba copil martol partia smisi, dar așa ulebrui regimis gama upiris pirdeba. Provocația și cea de nașaule psagar jos masobri uchubze și ne-a gândit să acute sa ministrul Mukoya Ahzra si schli sa martli sa kmedzala dobis muhli tamet abze daca e buli ara ui nararis. Ca heci muhtar da peris pirebaz da zarele bule bit zirtat medis mhli dan haus tres koe bistrolis dros da zian da kurieris kamerec. Sa bolo jam și da peris pirebuli mhare birt manec poliția mganari de atunca tavat levan habe și uma are na chubiz da cabi dan maleve dat o da koe bit pili și ceam uidana. Sagare Juelebis, Gahizianeba, Naționalurii Mădrăbii, liderebis Gamochenam Gamoițuia, opozițiuri partei este Evropsa Dam Hardam Cerebs, Sagare Jos Matshovrevlevma, teritorii este Atove, vă mă tot. Sitkul Shekamateba, Smale Mokwa fizicuri da perispirebat, Adgilobri Webist Kmit, Helčartoli Chubi, Naționalurii Mădrăbii, provocirebuli. Da perispirebul vom harebma, Irtmanetis Misa Martit Kwebi, da Botlebis. Fizicuri da pe respire bistro, s-a adgălă brive, ma curie risca de a-mi găsi tehnica. Pitareba mașam de gda stabilur, dar odi s-a adgălză poliția mea. Ce mă uite, șetrovine? Șetrovine, s-a puzioze, samic uticari cu gasuri, cam uscadit, mhisierat, poliții, stanem și omule, și mtrovi s-a adgălză. Nu mă vedit, ca ni muhta zalian male situația. Naționalul Mădrăbii, muzeul mistuis, camut geba esi saracuia, cuebi. Cresma muhtar incidenti s-a pasuhot, Levan Habeișul, ma Naționalul Mădrăbii, oficii tane partii eleptan etat briefingi gamarta. Opozițiuri partii este liderma, fizicuri da piri spireba și sa garegiu, sa grebulo sevrebi, sa la dobis organize bași, că heli supreba da zalovani structure, vida a dana șaua. Ce ne ara pri sargoșinia? Mă uțodep să zogă doi băscarga, da pictnen, rad zalastan, guac sacme. E să adamieni bi argoacnian, mukala ke eptan șehodras, esione eptan șehodras, ahal gaz de eptan șehodras, es halhi gada sulia, zala dobaz de esari bolo jami. De es bolo jami datga mașem de gdes isterica, tai martes mașem de grați. Tavarma antiputinist, ma prezident sa acașurma gaketa, ganska de barom, se ertueba politicaș. Pral de basu ar copen martul gunci, s-a dat treschi de vertical dag mesta la duba, s-a heli suplebă partia și ambo bendrom, naționalul Mădrăbii, destrucțiul, kmede va bit polarizații zgahrma pe bas stilops. S-a răsfăruia, heli suplebă scan martul luba srace heba, s-a răs absolutul at narisit ruia, am as vercer ce mhova și verda vetan hmabit, verda o vizie repte și s-a omisat, am as unebriuierom, arunda ați leven tau suplebă, s-a alcoolul politic o să virom, aseti dau s-a putut pelican scatăvă, de pral de pe bita muahenul. Trevandele incidente ar copila pirueli și amtrevaro de sați naționalului Mădrăbii, liderul Bișehodras, region și Hmauri Mokwa. Irticuiristen, fizicuri da perispireba mohta Kaspășiț, sadat Leman Habeișul, Mhardam Cerevitan și Sahodrat Čavida. Საქართველოს ელჩთბილისში რამდენიმე საათში ელოდებიან ზელენსკის 48 საათიანი ვადა ამოწურულია. გიორგი ზაქარაშვილი უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროს შემდეგ კონსულტაციებს საქართველოს საგარეო უწყებაში გაივლის, თუმცა თბილისმა უკვე იცის რას უპასუხებს კიევს. საქართველოს ხელისუფლება არაპირებს შეასრულოს უკრაინის პრეზიდენტის ულტიმატუმი, რომელიც მიხაილო სააკაშვილის კიევში დიპლომატიური დემარში თითხოვს.
საქართველოს ელჩმა უკრაინის ტერიტორია უკვე დატოვა, თუმცა ჯერ გზაშია. გიორგი ზაქარაშვილმა წამოსვლის წინ ბოლო ინტერვიუ ღამის კურიერს მისცა და აღიარა, რომ ქვეყნიდან ელჩის მსგავსი ფორმით გაშვება უკრაინასა და საქართველოს შორის ურთიერთობას კიდე უფრო დაძაბავს. ზელენსკის დემარში დიპლომატიური ურთიერთობების დონის კიდე უფრო დაწევას ნიშნავს. ამის შემდგომი ეტაპი კი უკვე შესაძლოა დიპლომატიური ურთიერთობის გაწყვეტაც იყოს. ამ ეტაპზე კიევს თბილისში მისიის ხელმძღვანელი მოხსნილი ყავს, თბილისს კი ელჩი თეორიულად ყავს, პრაქტიკულად კი არა. 48 საათიანი ვადის ამოწურვამდე უკრაინის ტერიტორია საქართველოს ელჩმა უკვე დატოვა. გიორგი ზაქარაშვილს თბილისში ელოდებიან. ოფიციალური კიევის მოწოდება მხოლოდ ქვეყნის დატოვების ნაწილში შესრულდა. ქართული მხარე არაპირებს მიხელ სააკაშვილის საკითხზე კონსულტაციები გამართოს. ვოლოდიმერ ზელენსკის გადაწყვეტილება სახელისუფლებო ძალისთვის უსამართლობასთან ერთად უსაფუძვლოცაა. ქართულმა ოცნებამ კიევის პოზიციაში სხვა ინტერესი დაინახა. ორ სახელმწიფო შორის ურთიერთობის ცვლილების გარდა მართო პარტიაში აცხადებენ, რომ უკრაინის პირველი პირის პოზიცია საქართველოსი სიტუაციის დაძაბვას შეუწყობს ხელს. თვითონ მიხეილ სააკაშვილის საქართველოსი შემოგზავნის ერთ-ერთი მიზანი სწორედ იყო, რომ საქართველოსში მომხდარიყო არეულობა, ხელისუფლების ცვლა ამ არეულობის შედეგად, ეს გეგმა არ განხორციელდა. აქაური ომის პარტიაც ხშირად გვეუბნება ხოლმე, რომ ომით დაკარგული ბრძოლით უნდა დავიბრუნოთ. ეს ბოლო დემარშიც საქართველოს წინააღმდეგ სწორედ იქითკენ არის მიმართული, რომ დაძაბონ ვითარება საქართველოში, საქართველოს საერთაშორისო იმიჯი შეურყიონ. ზელენსკის გადაწყვეტილება ორმხრივი ურთიერთობების ნეგატიურ ჭრილში გადასვლა გიორგი ზაქარაშვილისთვისაც. უკრაინაში საქართველოს ელჩმა კიევიდან ბოლო ინტერვიუ რუსთავიორს და ток-შოუ ღამის კურიერს მისცა. დიპლომატი ამბობს, რომ როგორც მისთვის, ასევე მისი უკრაინელი კოლეგებისთვისაც მოულოდნელი აღმოჩნდა უკრაინის პრეზიდენტის პოზიცია. თავისი გადაწყვეტილება ნეგატიურად დაისახრება ორმხრივ ურთიერთობებზე, ბევრი ჩემი კოლეგისთვისაც, თქვათ, უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროდან, დიპლომატიური კორპუსიდან მოულოდნელი. იმას თუ გავითვალისწინებთ, რომ უკრაინის მხარეს დიდი ხანი ელჩი არ ყავს საქართველოში, ამის შემდეგ თეორიულად შესაძლებელია ის, რომ განაცხადონ, რომ მოდი დავწიო დიპლომატიური ურთიერთობების დონე, რის შემდეგი ეტაპიც არის ზოგადად ურთიერთობების გაწყვეტა. იმ ფონზე, როდესაც საქართველო, როგორც გითხარით, მაქსიმალურად ეხმარება უკრაინას, ძალიან კარგად იციან, თუ რა გაკეთდა საელჩოს მიერ, რა გაცხადია, ეს ყველაფერი იყო ხელისუფლების დავალებით და გვერდზე დგომით. კიევის გადაწყვეტილება ოპოზიციისთვის გასაგებიცაა და მისაღებიც. პარტიებში მიაჩნიათ, რომ ვოლოდიმერ ზელენსკი უკრაინის მოქალაქე მიხელ სააკაშვილის დაცვას ცდილობს. უკავშირდება თუ არა ზელენსკის ბოლო განცხადება მხოლოდ სააკაშვილის ფაქტორს, თუ მის მიღმა სხვა პოლიტიკური მოტივი დგას. ოპოზიციის ნაწილი ამბობს, რომ ორმხრივ ურთიერთობებში დიპლომატიური ბზარი ჯერ კიდევ 2014 წელს გაჩნდა. ყველაფრის დასაწყისი არ იყო ეხა, მხოლოდ ამის დასაწყისი იყო 2014 წელს. მიხეილ სააკაშვილის ფაქტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ადამიანი არის უკრაინის მოქალაქე. ღირსეულია საქციელია, როცა თუნდაც ერთი ადამიანისთვის ხდება ის, რომ მიიღოს გადაწყვეტილება ადამიანის სიცოცხლის გადასარჩენად. ოფიციალურ კიევზე ნაციონალური მოძრაობის აზრით გავლენა ქართული ოცნების პოლიტიკა მოახდინა. ღამის კურიერში გაკეთებული ეს განცხადება მართველი პარტიისთვის იმის დადასტურებაა, რომ სააკაშვილის საკითხი უკრაინამ საბაბად გამოიყენა. ხელისუფლებას მხოლოდ თავის თავს უნდა დააბრალოს, იმიტომ რომ როდესაც შენ ნაცვლად იმისა, რომ თავარ მტერთან, რუსეთთან კონდეს მკაფი ოპოზიცია, დღეს შენს დასავლელ პარტნიორებს აბრალებ მეორე ფრონტის გახსნას ამ ქვეყანაში და აბრალებ იმას, რომ მარიუპოლიზაცია უნდათ საქართველოში და უკრაინიზაცია უნდათ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს და ევროპარლამენტარებსო. რა თქმა უნდა, ეს უკრაინა საქართველოს ურთიერთობებზე აისახება და რა თქმა უნდა, უკრაინას ამასთან დაკავშირებით ექნება რეაქცია. პირდაპირ შეგვიძლია ამას თავარქვა აღიარებითი ჩვენება და როგორც ჩანს, ეს არის სიმართლე, რასაც ვარაუდობდით. სინამდვილეში ყოფილა არა თქვა სააკაშვილთან დაკავშირებული პრობლემა, მის პატიმრობასთან, მის ჯანმრთელობასთან და ასე შემდეგ, არამედ განპირობებული ყოფილა, როგორც ჩანს, საქართველოს მხრიდან არჩეული პოზიციის გამო.
Gheorghe Zakharashvili Kievis datoveba Ucrainis prezidentis gadaçvetilebit moutsia Zelenskim 3 ivlis Ucrainis sagareo uçebas daavala etsnobebinat kartveli elchistvis rom 48 saatis ganmavlobashi mas Kievi unda daetovebina da Saakashvili sakitxze Tbilisi konsultatsiebi gaemarta. Gheorghe Zakharashvili 21 tsliani diplomatiuri karieris ganmavlobashi araert pozitsias ikavebda. 2021 tsels ki Ukrainashi sakartvelos elchat daini. Zelenski arahami ahlaki podolaki Ucrainashi sakartveloze ganchadebit titkmis qovel dghe qetdeba. Amjerad gaaktivurda Zelenskis administratsiis uprosi mrchevali, romelits Arestovichis ofisidan tsasvlis shemdeg mtavari spikeria. Mikhailo Podolaki irtsmuneba rom Ukraina sakartvelodan meore frontis gakhsnis moçodeba arasdros gaujgherebia, tumtsa sapirispiro samtkitsebs bolo tselitsad nakhvris videoebi, mat choris Rustaviorys arkivits. Alexei Danilovi, Alexei Goncharenko, Alexei Arestovici, David Arahamia, Kartuli Otsneba, Ucrainis prezidentis ofisis spikersi, Magalchinos nebizgoarebs axsenebs problemats, omis daatsqebis dghidan sakartvelos araertkhel moutsodes okupirebuli territoriebis iaraghit gatavisupleba. Kievidan ismoda aseti moutsodebats kargi droa tskhinvelsa da Soxumshi tankebit gasaseebneblat. Am qolaphris shemdeg Podolyaki sakartvelos khelisuplebas tqulshi adanashaulobs. Arestros copila Ucrainis khelisupleba da interesebuli rom sakartvelos gaixsna meore, mesame tu miate fronti. Volodymyr Zelenskis diplomatiuri demarshis shemdeg Kievi ofitsialur Tbilisis klav akritikebs. Rusettan omis paralelurad ukraineli magalchinosnebi megobar kveqanaze sasaubrod rigrigobit itslian. Amjerad sakartvelos khelisuplebaze morigi ganchadeba prezidentis uprosma mrchevelma gaaketa. Mikhailo Podolyakma tkva rom saubari meore frontze kartuli otsnebis fantaziis naqopia. Ეს არის ისტორიული შესაძლებლობა, დაიკავონ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი, იქ რუსული ჯარი არ დარჩა, ყველა გაიყვანეს. Tu რუსეთისთვის ახალი ფრონტები გაიხსნება, ეს ჩვენ ძალიან წაგვადგება. Აი საქართველო კი რბილად რომ ვთქვათ, არაკორექტულად იქცევა. Თუ დნესტრისპირეთი და საქართველო ახლა საკუთარი ტერიტორიების დაბრუნებით დაკავდებიან, ეს ჩვენ აუცილებლად დაგვეხმარება. Გონია რომ ქართველებს ძალიან მოენატრათ, როგორც ცხინვალი ასევე სოხუმი. Ფიქრობ რომ ამ ქალაქებსაც მოენატრათ ქართველები. Საჭიროა რაც შეიძლება მალე დაბრუნება. თქვენ ახლა გაქვთ შესაძლებლობა დაბრუნდეთ. Zelenskis uakhloesi garemotsvis es ganchadebebi shiakhsenes dges Ukrainis prezidentis mrchevels Tbilisidan. Kartul otsnebashi amboben rom Ukrainis mtavroba sakartvelosdan mimartebit samokmedo taktikis shetsvlas da sakutari ganchadebebis kveqnis mtavrobistvis gadabralebas stilobs, radgan meore frontis idiam kartul sazogadoebashi mkhardaçera ver nakha. Podolyakis ganchadebis mizania iseti surati shekmnas თითქოს ეს მხოლოდ ირაკლი კობახიძის განცხადებებშია აღწერილი, რომ უკრაინას სურს საქართველოს საომარ მოქმედებებში მონაწილეობა. Არ ვიცი რა აუდიტორიაზე არის გათვლილი, იმიტომ რომ საქართველოში ყველას კარგად აქვს მოსმენილი, როგორი იყო მათი განცხადებები და ეს გამორიცხულია უბრალოდ ვინმესთვის დამაჯერებელი იყოს და მეორე თუ ისინი მართლაც სხვა რამის გულისხმობდნენ, არ ვიცი, ალბათ ამის თაობაზე განცხადება უნდა გაეკეთებინა დიდი ხნით ადრე. Podolyakis mosazrebas dghes kritikosebi kartul opozitsiashits gamouchnen. Theona Akubardiam Ukrainis ofitsialuri pirebis mkhridan tsarsulshi gaketebul moçodebebze isaubra da tkva rom komunikatsiis am formam sakartvelos gatskhadebul samshvidobo deokupatsiis politikas saptghe sheupna. Chemtvis tavari ganskhadeba iqo Ukrainis ushvebis sabtros divnis, sadats kitkhvaze tu ra daekhmareboda Ukrainas man upasukha rom მაჩორის ჩართულობა ქვეყნების რუსეთთან ომში. Ომისკენ მოწოდებები რომ მართლაც იყო ამას არც სხვა ოპოზიციურ პარტიებში უარყოფენ. Თუმცა მათი აღქმები და შეფასებები განსხვავებულია. ნაწილი ამას ბუნებრივ მოვლენად მიიჩნევს, ნაწილი კი უკრაინის უშიშროების მდივნისა და სხვა მაღალჩინოსნების საუბარს უბრალო გადაცდომად. Საფრთხის ქვეშ მყოფ უკრაინა შეიძლება ჰქონდა სურვილი რომ მარტო არ ყოფილიყო დაპირისპირებული რუსეთთან და სხვა დაუპირობელი ხალხებიც ყოფილიყო ამაში ჩართული, შეიძლება ბუნებრივი ადამიანური სურვილი ვიღაცის არსებობდა. Გაუაზრებელი წამოცდენა ყველა შეიძლება რომ ქონოდა აბსოლუტურად. Მათ შორის ზელენსკისგან და უკრაინის უმაღლესი თანამდებობის პირებისაგან არაერთხელ მოგვისმენია მათი გზავნილები საქართველოს მიმართ და ეს გზავნილები შემოიფარგლებოდა მშვიდობით. Ურთიერთგამომრიცხავი განცხადებების გამო მიხაილო პოდოლიაკი დღეს საპარლამენტო უმრავლესობაშიც გააკრიტიკეს. Დეპუტატების თქმით, მეგობარი ქვეყნის ოფიციალური პირების განცხადებები ხშირად საქართველოსი პროცესების ნეგატიური კუთხით წარმართვას ემსახურება. Რაზეც მათი თქმით, რამდენიმე დღის წინ პრეზიდენტ ზელენსკის მხრიდან საქართველოს ელჩის ქვეყნიდან გაწვევაც მოწმობს. ეს
Belarusi, რომელიც დღემდე მგონი არ შეგზავნილია და ის უკრაინის მოქალაქეების ინტერესებს არ ემსახურება, ისე როგორც არისტოვიჩი. Bedavs da, ისე ასეთ განცხადებებს აკეთებს. Რა შეეხება ბატონ პოდოლიაკს, მას დასამართლი არაფერი არ აქვს კობახიძესთან. Ხანდახან ნამუსაც უნდა მიაკითხოთ ხოლმე, როდესაც საქართველოს სახელმწიფოსთან დაკავშირებით რამე განცხადებას აკეთებთ. Რუსეთმა სრულმასშტაბიანი სამხედრო აგრესია უკრაინის ტერიტორიაზე გასული წლის თებერვალში დაიწყო, რასაც უკრაინა საქართველოს შორის დიპლომატიური ურთიერთობების გამწვავება და კიევის მხრიდან საქართველოს სამხედრო დეოკუპაციაზე გაკეთებული არაერთი განცხადება მოჰყვა. Თბილისი კიევის გადაძახილების ფონზე რუსეთი ისევ სარაკეტო ტერორს უწყობს უკრაინას. Მთელი ღამე იბომბებოდა ლვოვი ნატოს საზღვართან მდებარე ქალაქს საოკუპაციო ძალამ. Კალიბრის ტიპის 10 რაკეტა ესროლა, საიდანაც სამი საცხოვრებელ კორპუსებს მოხვდა. Რაკეტები ღამის პირველ საათზე შავი ზღვის აკვატორიიდან რუსული წყალქვეშა ნავიდან გაუშვეს. უკრაინის საჰაერო თავდაცვა ირწმუნება, რომ თავდაპირველად ფრთოსანი რაკეტები კიევისთვის იყო განკუთვნილი, თუმცა რუსებმა ფრენის ტრაექტორია მოულოდნელად შეცვალეს. Შედეგად უკრაინელებმა ლვოვში მხოლოდ 7 რაკეტის ჩამოგდება მოასწრეს. დანარჩენმა 3-კი 5 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა, დაჭრილია 40 მეტი. საფრთხის ქვეშ არის ქალაქი ენერგოდარი, სადაც ევროპის უდიდესი ატომური ელექტროსადგური მდებარეობს. კიევი კვლავ ამტკიცებს, რომ შენობა დანაღმულია და ის საოკუპაციო ძალამ შესაძლოა ნებისმიერ დროს ააფეთქოს. ჯერჯერობით კი ადამიანების ძებნა ლვოვის ნანგრევებში გრძელდება. ეს ქალაქზე ომის დაწყებიდან ყველაზე დამანგრეველი სარაკეტო შეტევა იყო. Ხუთი დაჭრილი და 40 დაშავებული ლვოვზე საოკუპაციო ძალამ აგრესიის დაწყების დღიდან ყველაზე მასშტაბური იერი შემიიტანა. წინასწარი ინფორმაციით რუსმა ჯარისკაცებმა სამოქალაქო ინფრასტრუქტურას კალიბრის ტიპის რაკეტებით შეუტიეს. მიწასთან არის გასწორებული ერთი მრავალსართულიანი საცხოვრებელი კორპუსი. აფეთქებულია რამდენიმე კომერციული ობიექტი. Ადგილზე სამაშველო ოპერაცია ამ დრომდე მიმდინარეობს. Ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური თავდასხმა ჩვენ სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე. Ყავს დაღუპულები და დაჭრილები. კრიტიკულად მძიმე მდგომარეობაშია ორი ადამიანი. დაშავებულთა შორის არიან არასრულწლოვნები. Მობილიზებულია ყველა შესაბამისი სამსახური. ნანგრევებში გადარჩენილებს ამდროვდებეძებთ. Სამოქალაქო ინფრასტრუქტურას შეუტიეს რუსული არმიის ნაწილებმა სუმში. დაიბომბა რამდენიმე საზღვრის პირა დასახლება. Ორი ადამიანი დაიღუპა, 10 დაშავდა ხერსონის დეოკუპირებულ ნაწილში. ქალაქზე კომბინირებული შეტევა განხორციელდა. საოკუპაციო ძალამ დრონები და ფრთოსანი რაკეტები გამოიყენა. Ოკუპანტის იერიშს მასშტაბური საპასუხო ცეცხლი მოყვა უკრაინელი სამხედროების მხრიდან. Მათ წერტილოვანი დარტყმები აგრესორის კონცენტრაციის უბნებზე მიიტანეს. განადგურებულია საბრძოლო მასალის ორი საცავი, საარტილერიო სისტემები და მძიმე ტექნიკა. ბახმუტის, მარინკას და ავდიივკას მიმართულებით ლიკვიდირებულია 500-ზე მეტი რუსი ჯარისკაცი. Უკვე მეორე დღეა უკრაინელების განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ არის ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგური. Სხვადასხვა საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციაზე და საკუთარ დაზვერვაზე დაყრდნობით ოფიციალური კიევი აცხადებს, რომ კრემლის სტრატეგიულ ობიექტზე ტერაქტს გეგმავს. Штабის შეხვედრაზე განვიხილეთ ჩვენი სტრატეგიული ობიექტების, ჩვენი ატომური ელექტროსადგურების უსაფრთხოება. ვინარჩუნებთ მაქსიმალურ კონტაქტს ჩვენს პარტნიორებთან, რათა ვუზრუნველყოთ, რომ სოფლიოში ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურზე არსებულ სიტუაციასა და რუსეთის მიერ მიმდინარე საფრთხეების შესახებ ინფორმაციის მცირედი დეფიციტი არავის ჰქონდეს. Ძიმე ვითარება უკრაინაში ბავშვთა უფლებების დაცვის კუთხით. ამ საკითხზე გაეროში იმსჯელეს. გაერთიანებული სამეფოს და შეერთებული შტატების წარმომადგენლებმა რუსულ მხარეს და მასთან დაკავშირებულ ფორმირებებს 2022 წელს 136 ბავშვის მკვლელობაში დასდეს ბრალი. ამას გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში მოსკოვის წარმომადგენელმა ნებენზიამ მისი ქვეყნის წინააღმდეგ აგორებული ბინძური კამპანიის ნაწილი უწოდა. Ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტს ფრანსის რუენს უმასპინძლა. Მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით საუბრისას ხაზი გაესვა კავშირების მნიშვნელობას კულტურისა და განათლების მიმართულებით. ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით ქართული მხარე მზადყოფნას გამოთქვამს ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეასთან თანამშრომლობა გააღრმავოს. მთავრობის ადმინისტრაციაში გამართული შეხვედრის შემდეგ ფრანსის რუენმა საქართველოს პრემიერ-მინისტრი დიდი კომანდორის ხარისხის მედლითაც დააჯილდოვა და სპეციალური სერტიფიკატი გადასცა. ფრანსის რუენი ხვადრას ტვიტერზეც გამოეხმაურა.
Patrono premier ministru, didi pativia romi miget act cuens premier ministris cabinetci, tbilisis centrši, sakartvelos dedakalakši da saparlamento frankofonis dedakalakši amkuiraši. Tkuen ukve icit ra bednierebi vart, rom čveni asambleis sesija tardeba sakartveloši, es aris pirveli šemtkhova, rodesats frankofonis saparlamento asamblea moatsqo aseti mashtaburi ghonisdzieba centraluri da aghmosavlet europis regionši. Frankofonia upro tsotskhalia vidre odesme da sheudzlia akhali khalkis mozidva tavisi eni da misi saerto ghirebulebebit. Moutmelad veli tkuens მიმართვა სხვა გახსნის ცერემონიაზე. ლეადის ორდენი, რომელსაც მევაპირებ გაგიზარდო დიდი კომანდორის ხარისხამდე გამოირჩევა ფრანკოფონიისადმი ერთგულებით და თქვენი მიმართულებით უიმსჯელებ თქვენ ამ ახლო წრეს ეკუთვნით, ბატონო პრემიერ-მინისტრო. მართლაც თქვენ თავად ხართ შესანიშნავი ფრანგულ ენაზე მოსაუბრე და სორბონის კურსდამთავრებული, ფრანგული უნივერსიტეტის, რომელიც აღიარებულია მთელ მსოფლიოში, საერთაშორისო ურთიერთობების დისციპლინაში. ეს მშვენიერი ფრანგული ენა, რომელიც თქვენი სწავლეთ და სწავლის ეს წლები, რომელიც გაატარეთ პარიზში, უდავოდ არიან თქვენი ფრანგულ ენა ერთგულებისა და ჩართულობის დამფუძნებელი ელემენტები. Და რა თქმა უნდა გავიგე, რომ თქვენი შვილები ფრანგულს სწავლობენ და თქვენ მონაწილეობით სკოლის მშენებლობაში. თქვენ წვლილი შეიტანეთ საქართველოში ფრანგული სკოლის შექმნაში იმ დროს, როდესაც ხელმძღვანელობდით ფონდ ქართულს. ეს ფონდი შეიქმნა 1995 წელს ბიძინა ივანიშვილის ოჯახის მიერ, რომლის მიზანი იყო საქართველოს განვითარების ხელშეწყობა ფილანტროპიული და საქველმოქმედო პროექტებით. თქვენი პირველი პრემიერ-მინისტრობის პერიოდში 2013-15 წლებში თქვენ იყავით მეორე ყველაზე ახალგაზრდა მთავრობის მეთაური მსოფლიოში. თქვენ აიღეთ ინიციატივა შეგექმნათ საერთაშორისო განათლების ინსტიტუტი, რამაც მნიშვნელოვნად გააფართოვა ქართველი სტუდენტებისთვის სწავლის გასაგრძელებლად შემოთავაზებული შესაძლებლობები საფრანგეთში. უპირველეს ყოვლისა, 2014 წელს თქვენ მოაწერეთ ხელი ევროკავშირსა და საქართველოს შორის ასოცირების ხელშეკრულებას, რომელიც წარმოადგენს თქვენი ქვეყნის ევროინტეგრაციისკენ სწრაფვის არსებით ეტაპს. ეს მიღწევები ნათლად აჩვენებს, ბატონო პრემიერო, რომ ყველაფერი, რაც ფრანკოფონია მოგიტანათ პირადად, გინოდათ გაგეზიარებინათ საქართველოს ახალთაობებთან. ბატონო ირაკლი, ჩემი როგორც ორდენის კანცლერის რანგში გაჯილდოვეთ პლეიადის ფრანკოფონიის ორდენის და კულტურათა დიალოგის დიდი კომანდორის წოდებით. გილოცავთ. დღესვე საქართველოს პრემიერ-მინისტრი იაპონიის ახლადდანიშნულ ელჩს იშიძუკა ჰიდეკის შეხვდა. მთავრობის მეთაურმა ელჩს დიპლომატიური მისიის დაწყება მიულოცა და წარმატებები უსურვა. განიხილეს საქართველოსა და იაპონიას შორის არსებული ეკონომიკური კავშირები და მისი კიდევ უფრო მეტად გაღრმავების პერსპექტივები. შეხვედრისას ასევე აღინიშნა საქართველოში არსებული ხელსაყრელი ბიზნეს გარემო და ხაზი გაესვა, რომ ქვეყანაში აქტიური მუშაობა მიმდინარეობს პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვის კუთხით. ირაკლი ღარებაშვილმა დიპლომატს საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი იაპონიის მტკიცე მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. ბრუნავი გრიგალი საქართველოში, ახალქალაქის ერთ-ერთ სოფელში მაცხოვრებლები რამდენიმე წუთის განმავლობაში ადევნებდნენ თვალს, თუ როგორ მიქონდა ქარს მათი სახლების სახურავები. კარბობალამ სახურავის გარეშე 25 ოჯახი დატოვა, დაზიანდა ადგილობრივების ნაკვეთებიც. ვაჩანში ახლა ზარალის დამთვრელი კომისია მუშაობს. უამიდობამ სამცხე-ჯავახეთში უკვე ორი კვირა აგრძელდება ძლიერმა სეტყვამ. ორი დღის წინ ასპინძაში სასოფლო სამეურნეო სავარგულები გაუნადგურა. კადრი, რომელშიც ტორნადო ჩანს, საქართველოშია გადაღებული. ეს ახალქალაქის მუნიციპალიტეტი ვაჩიანია. სოფელში ქარბორბალა სულ რამდენიმე წუთს გაგრძელდა, თუმცა საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ ადგილობრივებისთვის სერიოზული ზიანი მიეყენებინა. ტორნადომ ვაჩიანს ისე გადაუარა, რომ არავინ დაშავებულა, თუმცა გრეგალმა სახურავი 25-მდე საცხოვრებელ სახლს, ავტოფარეხებს და საქონლის სადგომებს გადახადა. ადგილობრივები დაზიანების შეკეთებას საკუთარი ძალებით ცდილობენ. ციქიამ დააზიანა ელექტროგადამცემი ბოძებიც, განადგურებულია ინფრასტრუქტურა. 63 წლის ვარ და ასეთი რამ არ მახსოვს. ამოვარდა ისეთი ძლიერი ქარიშხალი, რომ სახლებს სახურავი გადახადა. ჰაერში დაფრინავდა ყველაფერი. 500 მეტრის იქით ისრო და აღტილი სახურავის ნაწილებს. კომისია მოვიდა და მუშაობენ, ნახოთ რამდენი დაგვეხმარებიან. რა უნდა მექნა? 10000 ლარიანი კრედიტი ავიღე და გადახურვა დავიწყე. ტორნადოს შემდეგ სოფელში კიდევ ერთი დამაზიანებელი სტიქია დაიწყო. ქარის მიერ საცხოვრებელი სახლების დაზიანების შემდეგ სეტყვამ ადგილობრივებს მოსავლის დიდი ნაწილი გაუნადგურა. რაც ქარმა დააკლო, სეტყვამ გაანადგურა. საშინელი ამინდი იყო, ვითხოვთ დახმარებას. ადგილობრივი ხელისუფლება მცირე ფონდით დაგვეხმარა.
არა. იქნებ თბილისიდანაც დაგვეხმაროთ. მოსავალი თითქმის აღარ გვაქვს. ევრო 15 ცენტი. ევრო და 15 ცენტი გადავიხადეთ კილოსათეს ლე კარტოფილში. ახლა აღარაფერი გვაქვს, სეტყვამ ყველაფერი გაანადგურა. აღარც კარტოფილი, აღარც კომბოსტო, ჭარხალი, ხახვი და მწვანილი ხომ საერთოდ მიწასთან გაასწორა. მოსახლეობისთვის მიყენებულ ზარალს ადგილობრივი ხელისუფლების მიერ შექმნილი კომისია ითვლის. პარალელურად კი უკვე მიმდინარეობს დაზარალებულთა დახმარების პროცესი. ცავოქსერტი. სიტყვები არ ყოფნის, როგორ გამოვხატო ის მდგომარეობა, რაც აქ არის. აქ ვართ ყველა და ვცდილობთ გამომნახოთ სახსრები, რათა დავეხმაროთ მოსახლეობას. განადგურდა მოსავალი, გვაქვს სტიქიის ფონდი, რომლითაც შევძლებთ დავეხმაროთ მოსახლეობას ინფრასტრუქტურის აღდგენის ნაწილში. თუმცა ეს არ იქნება 100%-იანი დახმარება. ძლიერი წვიმა და ქარის სამცხე ჯავახეთის რეგიონში მეორე კვირა აგრძელდება. შედეგად რეგიონის ყველა მუნიციპალიტეტი დაზარალდა. ქართველები მოდიან, ასე ხდება მსოფლიო რაგბის სამყარო. თავის ოჯახში ქართული კლუბის მიღებას, პირველად ქართული რაგბის ისტორიაში ქართული სარაგბო კლუბი ჩელენჯ კაპზე იასპარესებს. შავი ლომი მომდევნო სეზონიდან მსოფლიოს საუკეთესო გუნდებს შეერკინება, მათ შორის ტურნირის ყველაზე მეტი ტიტულის მფლობელ ფრანგულ კლერმონს, შოტლანდიურ ედინბურგს და ინგლისურ გლოსტერს. თავდაპირველად ჩემპიონატში მხოლოდ ევროპის წამყვანი სარაგბო ქვეყნების კლუბები მონაწილეობდნენ. 2024 წლების ჩელენჯ თასის გათამაშებაში კი მიწვეული გუნდის სტატუსით უკვე შავი ლომით ჩაერთვება. ჯგუფურ ეტაპზე თითოეული გუნდი 4-4 შეხვედრას გამართავს, რაც იმას ნიშნავს, რომ რაგბის ქართველ გულშემატკივარს თბილისში მინიმუმ 2 უმაღლესი კლასის კლუბის თამაშის ნახვა შეეძლება. გასულ სეზონში ჩელენჯ კაპის ტურნირმა ჯამში 71 მილიონი გულშემატკივარი გააერთიანა. შავმა ლომმა უკვე დაიწყო ვარჯიშები, საქართველომ კი მასპინძლობისთვის მზადება. პირველად ქართული რაგბის ისტორიაში შავი ლომი ჩელენჯ კაპზე იასპარეზებს. პირველი პროფესიული ქართული ფრენჩაიზი 2023-24 წლების ჩელენჯ თასის გათამაშებაში მიწვეული გუნდის სტატუსით ჩაერთვება. ინფორმაცია ოფიციალურად დაადასტურა ევროპის პროფესიული კლუბების რაგბიმაც, რომელიც ორი მსხვილი საკლუბო ტურნირის ჩემპიონთა თასის და ჩელენჯ კაპის ორგანიზატორია. ხშირად არ ვართ იმით განებივრებული ქართული რაგბი, რომ მოგვიწიოს დიდ გუნდებთან თამაში, როგორც ნაკრებში, ასევე კლუბურ დონეზე, და ძალიან გამოადგებათ ეს ყველაფერი მათ და ძალიან წინ წაწევს ქართულ რაგბს და ქართულ ფრენჩის შალომს. დიდი პასუხისმგებლობა, დიდი მოტივაცია, სერიოზული გამოწვევა. ეხლა ჯერ მსოფლიო ჩემპიონატი გვაქვს სათამაშო და მე მაგისტვის ძალიან, მაგრამ მოემზადებით უკვე ევროთასისთვის და ყველაზე სასიხარულო რაც არის ჩემ სიტყვაში თქვია ის არის, რომ უკვე პრეცედენტი არსებობს იმის, რომ საქართველოს რაგბმა ესე ამაყაც შეაბიჯა ევროპულ რაგბში და იმედი მაქვს ეს მხოლოდ დასაწყისია. ქართველები მოდიან, ასე ეხმაურება სარაგბო სამყარო შავი ლომის ჩელენჯ კაპზე გამოჩენას, სადაც მსოფლიოს საუკეთესო კლუბები ასპარეზობენ. მომდევნო სეზონის წილისხა ჯერ კიდევ ივნისში შედგა. მესამე ჯგუფში შავი ლომის მეტოქეები ფრანგული კასტი, კლერმონი, შოტლანდიური ედინბურგი, ინგლისური გლოსტერი და ველსური სკარლეტსი იქნებიან. ჯგუფურ ეტაპზე თითოეული გუნდი 4-4 შეხვედრას გამართავს, ორ შინ და ორ სტუმრად, რაც იმას ნიშნავს, რომ ორი ტოპ კლუბის თამაშს გულშემატკივარი თბილისში ინახავს. ძალიან დიდი სამუშაო შესრულდა რეგბის კავშირის მიერ, თვითონ ამ გუნდის მიერ. ყველა იმ ადამიანის, ვინც აქამდე იშრომა და ამ დღისთვის მოდიოდა, მართლა მისალოცი დღეა. მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული სარაგბო ტურნირი ჩელენჯ კაპის სათავეს 1996 წლიდან იღებს. ამ დროის განმავლობაში ტურნირის ყველაზე მეტჯერ მოგება ფრანგულმა და ინგლისურმა კლუბებმა შეძლეს. 2023-24 წლების ჩემპიონთა თასის და ჩელენჯ თასის გათამაშებები 8 დეკემბერს იწყება. ფინალური შეხვედრები კი 2024 წლის მაისში ლონდონში, ტოტენჰემის სტადიონზე გამართება. ჩელენჯ კაპის გამარჯვებული მომავალ სეზონში ჩემპიონთა თასის საგზურს მიიღებს. შავი ლომისთვის ეს ერთადერთი შესაძლებლობაა, რათა ევროპის უმთავრეს საკლუბო ტურნირზე მოხვდეს. მე ვფიქრობ, რომ IPC არის ტურნირები, ეს არის უმაღლესი მწვერვალი, რისთვისაც შეიძლება საკლუბო დონეზე იბრძოლო და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ხდება ქართული რაგბის განვითარების. ეს არის ის ოცნება, რომელიც ჩვენი თავობის მორაგბეებს ყოველთვის ჰქონდა და დღეს ეს ოცნება ახდა და ეს არის ოფიციალური გადაწყვეტილება. ულოცავ მთელ საქართველოს რაგბის სამყაროს. კლუბი შავი ლომი რაგბის კავშირის ინიციირებით და საქართველოს პრემიერ-მინისტრის მხარდაჭერით შეიქმნა. საქართველოს მთავრობა სულად უზრუნველყოფს ამ ჩემპიონატისთვის დაგეგმილი მატჩების საქართველოში უმაღლეს დონეზე ჩატარებას, ისევე როგორც ქართული რაგბის შემდგომ განვითარებას. პრემიერ-მინისტრი მსოფლიო რაგბის პრეზიდენტ ბილ ბომონდსაც შეხვდა, სადაც მხარეებმა ქართული რაგბის განვითარებასა და წარმატებულ თანამშრომლობაზე ისაუბრეს.
Samagrelos uganasqneli dedoplis Ekaterine Chavchavadzis misis shuli Salome Muratisa da prints Ashil Muratis piradi nivtebi Nikolas Dadianis unikaluri portreti da Dadianebis sasakhlidan chamotanil kidel 100-amde artefakts restauratsia utardeba. 19-e saukunis droindel nivtebi dazianebulia beor madganski arasatanado shenakhvis gamo obi da soko gauchnda. Ხელოვნების სასახლეში ხატებს, რომლებიც დავით დადიანისა და დედოფალ ეკატერინეს სამლოცველოს ეკუთვნოდა, რესტავრაციას უკრაინელი სპეციალისტების დახმარებით უტარებენ იმისთვის, რომ უნიკალური არტეფაქტები დადიანების სასახლეში პირვანდელი სახით დაბრუნდეს. რესტავრატორები უკვე 3 თვეზე მეტი ამუშავებენ. ექსპონატების აღდგენის ფინანსური ვალდებულება საკუთარ თავზე შეერთებული შტატების საელჩო მაიღო. ეს ყუთი არის სადალაქო ყუთი საიმპერატორო შიგნით ინახება პირადი ჰიგიენის ნივთები არის სალომეს ინიციალებით და არის ეკატერინეს ინიციალებით საქართველოს დიდგვაროვნების ცხოვრების შესახებ საზოგადოებამ ბევრი არ იცის უფრო ნაკლებია ცნობილი იმ ნივთებისა და საგნების შესახებ რომელსაც მონარქები პირადად მოიხმარდნენ მაგალითად სარკე სავარცხელი ტანსაცმლის საწმენდი ჯაკრისი თმის დასახვევი ეგრეთ წოდებული მაშველი პირადი ჰიგიენის ნივთები სამეგრელოს უკანასკნელ დედოფალს ეკატერინე ჭავჭავაძე დადიანს ეკუთვნის. აქვეა მისი შვილის პრინცესა სალომე მიურატის და პრინც აშილ მიურატის მემორიალური ნივთებიც. სავარაუდოდ აქ ალბათ სამკაული ინახებოდა. ეს არის ნესესერი, ამასაც იგივე ინიციალები აქვს, მარტო ეს მაკრატელი იყო. კიდევ ერთი დაზიანებული ექსპონატი სამეგრელოს უკანასკნელი უფლისწულის ნიკოლოს დადიანის უნიკალური პორტრეტია. ტილო დედოფლის სასახლის მთავარ საგამოფენო დარბაზში ეკიდა. დროთა განმავლობაში პორტრეტს სოკოვანი დაავადება გაუჩნდა, რომელმაც ნამუშევრის ფერწერული ფენები დააზიანა. ნიკო დადიანი სამეგრელოს უკანასკნელი უფლისწული აქ არის გამოსახული ბულგარეთის სამეფო ტახტის პრეტენდენტი და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ასეთი პორტრეტები ქართულ კოლექციებში ფაქტიურად არც არსებობს. სოკოვანმა დაავადებებმა სერიოზულად დააზიანა ნახატი, თუმცა ეხლა ისეთ მდგომარეობაშია, რომ ის თავის ძველი ბურხილს დაიბრუნებს. ეს სარკე ეკატერინე ჭავჭავაძე დადიანს ეკუთვნოდა სამეგრელოს დედოფალს წინანდლის ვარდს ნიკოლოზ ბარათაშვილის მუზას და ამის აღსანიშნავად არის როგორც დედოფლის გვირგვინი, ასევე მისი დამღა. სარესტავრაციო პროცესი მოგცემს იმის საშუალებას, რომ მას შემდეგ, რაც თავარი და მისის შთამომავლობა საქართველოდან წავიდა, პირველად იხილოს დამთვალიერებელმა ყველაფერი ეს. მე-19 საუკუნის ნივთებს იმ დროიდან დღემდე არავინ შეხებია. ექსპონატების მდგომარეობა კი მძიმე იყო. ნივთები დაზიანებული და მთლიანად ობით იყო დაფარული. ახლა დადიანების სასახლიდან ჩამოტანილ 100-მდე არტეფაქტს ხელოვნების სასახლეში რესტავრაცია უტარდება. დაწყებულია ხატების აღდგენაც, რომლებიც თავის დროზე დავით დადიანისა და დედოფალ ეკატერინეს სამლოცველოს ეკუთვნოდა. მოოქროვილი ფერწერული ფენების აღდგენას უკრაინელი რესტავრატორი ცდილობს. ყველა ეს ნივთიერება, რაც ხატის შესაქმნელად თავის დროზე იქნა გამოყენებული, ახლა განადგურებულია, ამიტომ ჭირდება ჩავატაროთ შესაბამისი რესტავრაციის პროცესი. ამოცანა არის ის, რომ ფრესკას შეუნარჩუნდეს ძველებური ვიზუალი. ხელოვნების სასახლეში სარესტავრაციო პროცესი ამერიკის შეერთებული შტატების კულტურის ატაშემ დაათვალიერა. უნიკალური ექსპონატების აღდგენა საელჩოს გრანტის ფარგლებში მიმდინარეობს. ეს რესტავრაცია არის ძალიან რთული მუშაობა, მაგრამ ეს არის ძალიან კარგი, ძალიან ჯერი გუნდი და მინდა გმადლობ გიორგი და თავისი გუნდი და სამინისტრო, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან კარგი, ძალიან ეფექტიური კოლაბორაცია. ხელოვნების სასახლე რესტავრატორებთან ერთად 3 თვეზე მეტია მუშაობს, რომ მე-19 საუკუნის მემორიალური ნივთები დადიანების სასახლეს დაუბრუნდეს და აღდგენილი სახით დამთვალიერებლისთვის პირველად გამოიფინოს. ასე იყო დღევანდელი დღე 6 ივლისი და კურიერი 9 საათზე. გარჩეთ რუსთავი ორზე, რამდენიმე წუთში ჩვენს ეთერს პაატა გულიაშვილის შოუ განაგრძობს და აქვე ნათია ლაზაშვილს ულოცავ დაბადების დღეს და უსურვებ ბევრ წარმატებულ ეთერს. მადლობა დათოს და მადლობა უკვლევრივ ყველას, ვინც დღევანდელი დღე მომილოცა. ასეთი იყო დღევანდელი დღე, ხვალამდე გემშვიდობით, ნახვამდის. ნახვამდის.